ნუ კითხელა ძალიან ძალიან დაცხა. ხო და რაღაც და რაღაცო დავრბივართ გეხვეცე. არა, აბა რა გავაკეთეთ, მაყურებელს აინტერესებს ჭორები. ხო და ნახე რომელ ხიძე ვართ, ნუ კი რაცამ ხიძე უჭორავიათ ამის გადატანაზე, გამოტანაზე და შარ შეიძლება რომ ამ ხიძე გავაკეთოთ რა პირდაპირ. შენ ახლა სერიოზულად მელაპარაკები, შენ გინდა რომ ჩვენ ხიძე ვიჭორავოთ, მაგისთვის ცალია. ამდენი ცნობილი ადამიანი არის გასაჭური. ხო, ნუ კი მაგრამ ეგენი უკვე ხარ არის, გადიან ქალაქიდან, ქვეყნიდან, მიდიან ადამიანები დასასვენებლად. ხო და ვიღას გამოვიჭერთ მო. ხო და ახლა დროზე უნდა დავიშალოთ მე და შენ რომ გამოვიჭერთ ეს ცნობილი ადამიანები სანამ გამძრალან ქალაქიდან. ნუ კარგი მაშინ, დავიშალოთ. მე იქით წავალ. იქეთ გადაწყდაში? კი. მაშინ მე შესაბამისად არა. ნუ რატიო მოკლედ რაღაც კონფლიქტი მოვიდაო მაკასთანო და დუეტ ჯორჯი ამიტომ დაიშალა რა. დაშლილი ხო? მე ცესები. დაიშალა ვერ გეთქვით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დიდი ხანია არ ვინახავ ეკრანებზე და ეს აღნიშნავს დაშლას, ალბათ ექნება კონცერტი ესე და ეგეთ რამე. დაიშალა, ე? აა ესეც ჯორი არის, არ ვიცი. დაშლილა სპაიდერმენ. დამბერ ჭორავენ საიდან აქვს რატის ამდენი ფულია? საიდან შეიძლება მოხდეს? ეს ხარამენ ხო მაგდენი ფული გინდა რატის. სამდილა ჭორი. ჩვენ გვაინტერესებს საიდან. მაგრამ ბიჭო, ეგ ის არის ხო ბეტმენმა როგის ხა რატიო ბიჭო? ფულს მაგარ ჩალიჩობს რაღაც ბიზნესები აქვს და რაღაც ბიჟენიებიო. აა მე გვენი ეგ. ოო, რეკლამები არის. ეს სამესა იცანით ხო ეს სიმღერა? მე ყოველთვის ვამბობდი რომ ჩემთვის საყვარელი ჯგუფი არის დუეტ ჯორჯია, თუმცა ჭორია თუ მართალი ამბობენ დაიშალნენო, იმასაც ამბობენ ჩხუბით დაიშალნენო. ამის შესახებ უნდა ვკითხოთ პირდაპირ რატი დურგლიშვილს და საერთოდ რატის გარშემო ყოველთვის ბევრი საინტერესო ჭორია. გადავამოწმოთ ეს ჭორი. გოგონების გულთა მწრობელი რატი დურგლიშვილი. რატი ესე იგი შენზე მუდმივად არის ჭორები. ამბობენ რომ რატი დურგლიშვილი და მაკა ზამბახიძე ძალიან დიდი შედეგი. არა, ეს არის აბსოლუტური ტყუილი და არ დავშლილოთ, იმიტომ რომ მე ვმუშაობ ხა ჩემ ალბომზე და დიდი ძალიან დიდი დროის რესურსი მიაქვს ამ ყველაფერს. ასეთი რამ მოვიფიქრე რომ როდესაც უკვე დასრულდება ეს ჩემი ალბომის ამბავი, შემდეგ უკვე სურვილისამებრ, ანუ მაკასთან შეთანხმებით, იმ მომთხონთან შეთანხმებით, ანუ ალბათ რაღაცა კონცერტებზე დავთანხმდებით. ჩვენ შეგვიძლია შენს თაყვანის მსმენელს ვიქროთ, რომ შესაძლებელია ძალიან მალე ისე ვიხილოთ რატი და მაკა ერთად, როგორც კი, რატო არ არის შესაძლებელი? დუეტი ჯორჯია ჩემი სულის ნაწილია. ძალიან ლამაზი კლიპი არის ქაღალდის. ჩემთვის არის ძალიან ერთ-ერთი ხელოვნება იქი, ხელოვნების დონეზე მყავს აყვანი. ანუ როგორც სიმღერა ხატომ იყოს ისე ჩა. ჩვენ გვაინტერესებს რატი დურგლიშვილის გული დაკავებულია. რო არჩება ნუ კი სამწუხაროდ. ხო მაგრამ აი სიმღერას რო წერ ვიღაცას არ უცხნი. და სიმღერას წერ დღეში და რამდენი ადამიანი დახატო და ხდები რო არასამძლო. ანუ მოღალატე. არა მოღალატე რო არ ვარ საქმის მაგაში არ იმიტომაც არ მოფიროდი ცხოვრება. ამბობენ რომ ის უპირატესობას ანიჭებს უფროს ქალბატონებს. ემ ტოლს ან 5 წლით ნაკლებს ან 5 წლით მეტს. რამდენი წლის ხარ ახლა? 23. 23, მოიცადე 5 წლით ნაკლებს. აი ჰა, 7 იყოს ნა. აი შენ ხარ 20. აი საღამოა უკვე 7. ვიძინა ზებრა ყავსა და პინგვინია. არ გამიგია. ეგეთ ამ ერ გაიგონია? არ გამიგონი. არ გინახია პინგვინი და ზებრა? შენ გინახავს ზებრა? არა. რაღაც მშენებლობა მიდის. იცი რაზე ვარ მოსული? აა მაინტერესებს ესეთი ჭორი რა, რომ ბევრი რომ ლაპარაკობს, რომ ბატონ ბიზნესს ზებრები ყავსო, პინგვინები ყავსო და ზვიგენებიო და ეს უნდა გადავამოწმო რა, მართალია თუ არა. ვერ გავიგე არ მესმის თქვენი ხმა. ახლა ნახმას ვერ გავიგონე? ხო და მე ლაპარაკებით. დავიჯერო ახლა არ მუშაობ. ვერც იმას დავიჯერებო არ მუშაობს და ვერც იმას დავიჯერებო სახლში არავინ არა. რომელი საათია ყვარძინა? სამოყროდ ვარ მოსული. წამოიქნებ ვინმე ვნახოთ გელავისაც უნახავს ან ზებრა ან პინგვინი. შეგინიშნავთ მეზობლის ეზოში ან პინგვინი ან ზებრა? არც ერთი არ დაგინახავ. ჭორს ვამოწმებ ესეც რა, რომ მართლა ყავს თუ არა ეს ცხოველი. ვიდრე გადავამოწმებ ზუსტად აქ არიან თუ არა პინგვინები, ზებრები არ მოვისვენებ. ო, ბიჭებით მოვიდნენ. გიჯდებით რა. დავიღალე. შემოვიარე აქ აურო. არ შეგინიშნავთ არც პინგვინი, არც ზებრა? მედიტირებ, მედიტაციაში ხარ? რა თქმა უნდა, ლაპარაკე. მე მგონი მედიტაციაში არის, გასულები არიან. ეს მანქანა ვისია? ალპარგი მანქანა. ეხლა რა ბიზნეს პინგვინი რო იყოს, საკუთარი მანქანა არ მეყოლებოდა რა. შეიძლება პინგვინის მანქანაც არის. არაფერი არ ჩანს. არც ზებრის ბეწვი შიგნით არყრია, არც პინგვინის ბუმბული, არაფერი არ ჩანს. აკო ისიც ვინ ხოლობს? ივანიშვილი. ვიძინ, კი. არ მოგიკრავ თვალი, რომ შეირნობდეს ზებრა ან პინგვინი შეირნობ. ეგეთი აფერი დაგინდა, ხო? არა. გადასაძრომი არის ცით ამ ეზოში? არ არის საკუთარი. ორი კარები აქვს. ორი კარი აქვს? ერთი იქ ვიყავ. ერთი ციკა. დავალი ხეთო მიوادგები იქნებ შემიშული. კამერები ბევრია. გელა ვიდგეთ, დავაკვირდეთ. აი რო ჩაიაროს ახლა იქ ზებრა, უნდა გადაიღო შენ აუცილებლად. აა, შეიძლება დასვენებლად არიან წასული სადმე ცხოველები. გრილ ქვეყნებში. ეხა ხო ცხელა ჩვენთან. შეიძლება გრილ ქვეყნებში წავიდნენ. პინგვინის არსაიდან ხმა, არც ძახილი. არ გიშვებენ? გინდა მოგიტანო ტურის ფორმა.
პურის ფორმა ჩაიცვი და შეგიშვებენ. გინახავს ახან ზებრა ან პინგვინი, რომელიმე არ გინახავს. ესეც ჩემსავით არის ამოსული. ეთქობა შეცვლას ითხოვს და არ უშვებენ. ამჭორის ასე ადვილად გაგება ძნელია რა. არ ჩიგნით არავინ არ მიშვებს, არც კამერებიდან არავინ არაფერი. მოკლედ რაღაცას ვიზამ აუცილებლად. შორდავე, ეს ჩემი გაიგეა. მართლა, ეს რა გაიგე? ეხლა გავდი. გუშინ მიჭებ ხო ის? კი, როგორია? მაგაცა თუ გაგიგეთ ამბავი, რომ დაიშალა თუ არ დაიშალა რა. და კარგი სამბავი არის. და დაშლილია, ხო? კი, მე მგონი ჭორი არა, ეგ რეალობა თუ არ ცდები. გადაცემა კოქტეილმა იცის ყველა ვარსკვლავის ადგილ მდებარეობა. თუმცა ერთი ვარსკვლავის მეუღლის მდებარეობა არ ვიცით, არ ჩანს ჩვენს რადარებზე და საინტერესოა, დაშორდნენ თუ არ დაშორდნენ ზურა ხაჩიძე და ხათუნა ჟორდანია. მოვადეთ ჩვენ ზურა არ იცის რომ ჩვენ მოვედით და პირდაპირ ყველაფერი უნდა გამოკითხოთ რა თქმა უნდა. ზურა როგორ ახარ? აქ საიდან გაჩდით? გამარჯობა. აი ესე ვიცით ყველა სად არის და როგორ არის. როგორ ხარ? 5 წუთი რომ წაკარცვა შეიძლება? რა თქმა უნდა, როგორ შეიძლება? შენზე ძალიან ბევრს ჭორაობენ. მართლა? კი. ესე იგი, სულ ცოტა ხნის წინ, აი ფაქტობრივად რამდენიმე დღის წინ გავრცელდა ესეთი პოსტი, რომელიც შენ დაწერე, რომ ეძებ ლამას გოგონა. და ამასთან ერთად კიდევ გავრცელდა ჭორი, რომ შენი მეუღლე წასულია ქვეყნიდან და რა ხდება? ხათუნა ნამდვილად არის წასული ჰოლანდიაში, ცოტა ხნით რაღაც საქმეებზე, რაღაც თავის პირად საქმეებზე, ოჯახურ საქმეებზე. და მე ნამდვილად ვეძებ გოგონას, რომელიც მინდა გადავიღო ახალ კლიპში. ის რა, ჭორი გავრცელდა რომ გაჩო? სულ მუდმივად გვაშორებენ და მუდმივად არის ამაზე ჭორაობა, არ ვიცი რატო. და არ ვიცი, არანაირად არ შეესაბამება ეს სიმართლეს, რომ დავშორდით პირიქით, მოვიკითხავ და როში არ ჩაგიშდეთ, შეიძლება? მოდი, კიდევ ერთი ჭორი გავრცელდა ასეთი, რომ ქუჩის ბიჭები იშლებაო და სოლო კარიერას საპირებს. იცი რა არის, ჯგუფი არ ვიშლებით ნამდვილად, უბრალოდ არა ვართ ისეთ თქვათ ხელსაყრელ მომენტში, იმიტომ რომ გურამიკო მოგხსენებათ მიდის, მოდის ამერიკაში და ჯგუფი ესე თქვათ ჩაწერებს ვერ ვახორციელებ. თუმცა მინდა გითხრათ, რომ აგვისტოში გურამიკო ჩამოდის ახალი სიმღერის ჩასაწერად, რომ ჩავწეროთ ახალი სიმღერა და შესაბამისად ჯგუფმას გადავიღოთ ახალი კლიპი. ეს ჭორი არ შეესაბამება არც ეს სიმართლეს, რომ ჯგუფი. გელა გნოლიძის გავრცელებული ვიდეო, სადაც ხარ შიში. დავლიეთ ცოტა და ვერთობით ამ ვიდეოში ეს ჩანს.
ყველაზე უცნაური ჭორი რა გაგიგია? მე და შენ დასჭორაო. არ ვიცი, აი დასჭორაობენ. ერთმანეთი უყვართო და ხვდებიან. არა, არ მოვიგონე, მართლა მითხრეს. ესეც გავიგე, ისიც გავიგე, რომ თურმე შვილი მყავს. ჩემგან? არა, ზოგადად, არა, ჩემგან უნდა ყავდეს პირიქით, მაგრამ ზოგადად გავიგე, რომ შვილი მყავს და არ ვამხელ ამ შვილის ვინაობას. მე მყავს ორი შვილი, ესა ნიკარსელაძე და მეორეა ანასტასია ხაჭიშვილი. ჩვენ შორის არაფერი არ ხდება. და ჩვენ შორის არაფერი არ ხდება. გარდა იმისა, რომ ძალიან მიყვარს და ძალიან პატივცემ ნიკის. მე ძალიან მიყვარხარ, მაგრამ ჩვენ შორის არაფერი არ ხდება. მოვედი ლამაზ ჩვენიერ გოგონასთან, რომელიც მღერის ძალიან კარგად სხვათა შორის და რომელსაც ძალიან ბევრს ჭორავენ. ეს არის მაგიტა როხვაძე, რომელსაც ახლა აქვს რეპეტიცია და მე მაქვს რამდენიმე წუთი იმისთვის, რომ შევიდე გამოვიტყუო გარეთ, გადავამოწმოთ ის ჭორები, რომელსაც მასზე ამბობენ და ავხადოთ ფარდა ჯეშმარიტებას. აი ეს არის ჩემი მისია ახლა. როგორ ახარ მარიკა? უფ, გადასარევა. ჩვენ მოგადეკით ამ შენს გარშემო ჭორების გადასამოწმებლად და ეხლა ჭორავენ ჩემზე? ძალიან ბევრს. გავიგეთ ესეთი ამბავი, რომ შეყვა. ეგ არც კი მახსოვს როდის იყო და ახლაც თუ განიხილება ექთება, არ ვიცოდი. კი შეყვარებულს დავშორდი, ძალიან დიდი ხანია. დააგვიანდა ჭორაობა. ხო, დააგვიანდა. ეხლა ვისყვარობ? ახლა ჩემ თავს ყვარო. შენ თავს ყვარო? ჭორავენ იმაზეც, რომ ერთ მერეკლერეკს რას სისმელები? მართლა ძალიან მეცინება. საიდან მოიგონება? ჯერ ეს ერთი ის, რომ მე და ერეკლე ძალიან დიდი ხანია ვიცნობთ ერთმანეთს, ის რომ ორივე ქუთაისელები ვართ და ასის რომან და ალბათ ფოტოებს რო ერთავდი Facebook-ზე და რაღაც ექტორე. და ძალიან მეცინება ამაზე. ანუ შენ ეს არის სასაცილო, არავითარი რომანი არ არის. ზამხიარო, მაგაც მეც და ერეკლეც. ზამბეშ. აბა ვიცი. იეტებსაც ვიყავ, მაგრამ ანუ ის რომ ბოლოს ფინალში ჯეოსტერზე 81 კილო ვიდექი და ის რომ არ მომწონდა საკუთარი თავი, არც სხვას არ მომწონდა და იძახნენ რომ ეს გოგო ჩამოხსენით სცენიდან, რა ხდი რაღაც ცოტა ფორმაში მოვედი, 4 თვე ვიწვალე, ციციბურას ვჭამდი მარტო, ბევრი წყალი, ვარჯიში. მე ფიქრობ რომ ამაში ცუდი არაფერი არ არის, იმიტომ რომ სცენაზე როცა გახარხარ პერსონაჟი არა მარტო მომღერალი ხარ, მსახიობიც და აქედან გამომდინარე ისეთი რაღაც ნომერი არაფერი არ მქონია, რომ ვაიმე ეს ამ გოგომ ეს რა. როცა ჯეოსტერში ვიყავი და ფინალში გავედი. აი შენ რაღაცები ძალიან ცუდ რაღაცებს მწერდნენ რა. აი ვინ ნაკავს ესეთი პატრონი? მე კიდე ამას ბჭყალებში ვიძახი ცოტა ლამაზად რომ გამოვიდეს. ვიღაც ყავს და რაღაც აი საშინელება. დენი ჭორავაც არ შეიძლება ეხა ხალხო. თან მითუმეტეს მაშინ 18 წლის ვიყავი, ძალიან პატარა ვიყავი და იმდენად განვიცდიდი ამას, რომ აი საფში ვიჯექი ტიროდი რაღაცები, მაგრამ ეხა მეფიქრე რომ აზრი რა კამტილს, მე ფიქრობ რომ კარგია, უნდა ილაპარაკო. არის ეგეთი ჭორი დანიშნა. ხო, მაგრამ არა. არა? რა როის არ მომნიშნივარ და არ დამნიშნივარ. დანიშნული არა ხარ? არა. შესაბამისად ალბათ არ თხოვდები, თუ ვიღაც მოვლენილად არ მოგიტაცებს, არ გაგახვევს ნაბადში ცხენით, არ გაგიტაცებს. ეგეთი რაღაცები კიდე ხდება? უნდა დავიბრუნოთ ძველი ტრადიციები აუცილებლად. არ უნდა დავკარგოთ ეს. ნახვამდის მეგობრებო, მოკლედ მარიტასთანს გადავამოწმეთ ყველა ჭორი და გავიგეთ პასუხი ყველა კითხვა. დიაფარულავაზე რა მეჯობა. აი მე ვინერი ჭორი გამიგე. ჩი რო აი მეუღლეს გაეყარა. იმ რო გითხა გახსოვს ბეტმენი რომ მოფრინავდა და რო გაიძახა. ბარულა. რა დამეჯახა? ხო. აი ბეტმენი ბეტონოთ ხო აი ეგეთი ამბავი ხარ და ჭორი. ეგ ვარ მოგვაწყვეტა. არა, არა. მაგრამ ითუმეტეს ყველა ჭორი. მე მგონი ამის გადამოწმა აღარც არის იასთან საჭირო, რა ბეტმენმა თუ თქვა, ესეი თქვა, ეგრეა. ისე მაგარი ხალია. ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ ხალხი ბიბლიოთეკაში მხოლოდ წიგნების დასაკითხად დადის. სულ ცოტა ხნის წინ ეროვნული ბიბლიოთეკის არქივებს შეემატა ექსკლუზიური ია ფარულავას ფოტოები მისი პირადი არქივებიდან. საერთოდ იაზე ყოველთვის ძალიან ბევრს ჭორაობენ. მართალია თუ არა, რომ ია საერთოდ ტოვებს ტელეეკრანებს? ისიც მართალია თუ არა, რომ მილიონების მფლობელია? ეს ყველაფერი უნდა ვკითხოთ თავად იას, რომლის გამოჭერაც ძალიან რთულია, მაგრამ მე ვეჭვობ, რომ ამას მოვახერხებთ. წავიდეთ პირდაპირ იასთან და ყველაფერი ვკითხოთ თავად მას. ესე იგი, ჩვენთვის ყველაზე საყვარელი რესპონდენტი, ყველაზე მაგარი შოუმენი საქართველოში ია ფარულავა. როგორ? შენ მისეუბნები? როგორ? არაჩვეულებრივად გამოიყურებ. მადლობ, დავით, ცოტა ვდიეთო და ცოტა წონაში დავიკერე. ეროვნული ბიბლიოთეკას ასე ვთქვათ, ექსკლუზიური ფოტოები გადაეცი, რომელიც აქ შედა ეროვნული ბიბლიოთეკის ხელმძღვანელი გიორგი კეკელიძე და მითხარით, ჩვენ ვაკეთებთ ესეთ პროექტს და ძალიან გვინდა, რომ შენი ფოტოებიც იყოს ამ პროექტში. მოვიდე ჩემთან სახლში და ესე 2-5 დაუდე. და უთხარი, რაც გინდა დაასკანერეთ. ალბათ სადღაც არასწორი იყო, იმიტომ რომ რაღაც 1-2 ისეთი ფოტო გაიპარა, რომ არ მინდოდა რომ გაპარულიყო, მაგრამ მე ნერვი არ მქონდა აი ამ ფოტოების ქექვისა და არჩევის. იყო ისეთი ფოტოები, რომელიც ვერ მოასწარი გაკონტროლება და წაიწეს. ხო, იყო ეგეთი 1-2, მაგალითად მე და მე. თვითონ ხომ არ გამოხმაურებია? არა, არა, თვითონ საცალია სამისა. მე ხა ჩვენ კლასელები ვარ და ჩვენ მეგობრობით და ეს ყველა მიცის და ამიტომ რა პრობლემაა. ასეთი ჭორი გავცელდა, რომ ია ფარულავა ტელეეკრანებს ტოპ. რა გულაცხებული ვარ ამ გადაცემებით, ამ რაღაც ტოკ შოუებით და
აი რაღაცა არ მომწონს. ესეთი ამოვიდა ყოველშეთ იგივე ხალხის ყურება. ჩემი თავიც კი მომბეზეს უმაღლესაც მიდგა რამ ფოქსოუებში. მე ძალიან ბევრი ესეთი არის ერთი ორი ესეთი ფოქსო, სადაც აი ძალიან ბევრი ნაგავიდება, ნაგავის დადება. ეს ხშირად ტექნოლოგია ხომ ეს? ხო და ცოტა არის ყოსა არ მომწონს ეგ ამბავი და მისტუნეც ეთყობა არა მაქვს საშუალება რომ ჩემი გადაცემა გავაკეთო, იმიტომ რომ ძალიან რთულია ეგ ამბავი და რაღაც ერთგვარი პროტესტი გამიჩნდა. და ამიტომ უარს იძახი ფაქტობრივად. ხო, მაგრამ ეხანუ ნიჭიერი მოდის, ხო? და წარმომიდგენია მე იაფარო. ხო და აი სწორედ მაგით ნიჭიერი მოდის და რა გავაკეთო ნიჭიერზე უარს ნამდვილად ვერ ვიტყვი. წერენ და ლაპარაკობენ იმაზე რომ იაფარო ლავასო რა შეჭirdეს მილიონიანი ასე თქვა ქონება გაჩი. ის ქონება დევს, ხო? ის ქონება ხო ფული არ არის. ეს ქონება ნამდვილად ღირს მილიონი და მე აბაპირებ ამ ქონების გამ. ოპ, ჩემო მეგობრებო, აი ესე დავნავარდობ შემი სამსახურის ეზოში, მინდა ზემოთავალ, მინდა ქვემოთ ჩავალ და ასე შემდეგ. მაგრამ ახლა უყურეთ, შეხედეთ აი ეს კედელს. რამდენი ადამიანია თქვენთვის კარგად ცნობილი ძალიან ბევრი სახე და რამდენი შორაობენ, მათზე თქვენ წარმოიდგინეთ, რამდენი ყვი მართალს ამბობენ. მოკლედ, ყველაზე მე დღეს ვერ ვილაპარაკებ, ვერც მოახერხებ მათ ნახვას. აი ხარის ერთი ბიჭუნა, მომღიმარი, ლამაზი და მშვენიერი. نيكولოზ არაბიძე. აი სწორედ نيكولოზ არაბიძეს ნახავ ახლა მე და გადავამოწმებთ მის შესახებ ჯორებს. რა არის მართალი, რა არის ტყუილი. აი ეს არის. ეხლა უნდა ჩამოვიდე აქედან როგორმე. ობოლაძის მანქანაზე რომ დავდგე და ისე ჩავიდე ხო შეიძლება? შე როგორ ხარ? კარგი. შემოგეჭენინა. მოდიში გახტილი ვიყავი და მოგისწრია. ისე ფანტაშორის გააწი შეიძლება გახტილი როლების ითამაშო რა. რადგან. მოვიდა ესეთი ხმები რომ ჯორები დადის რომ გახტილი. ხო, ცოტა მოვიკელი ხო რაღაც. ჯანთელობის. რა ჯანთელობა მითხარია ხოლმე? რაღაც ჯანთელობა. ხო ხარ ხო ჯანთელა, დი. Ну, რა ვიცი, ვცდილობ რა ვიყო რა ყოველში. რამდენი გაგაკლებდი? 1-10 კილო. საქვეყნოდ ცნობილი როა შენი кейფების ამბავი და დროები თუ ატყობ შენ საქართველოსში როგორ იყო кейფება და ტრანსფერება, იმიტომ რომ მე ვერ ვსვამ და ვერც მივირთმევ ჯერჯერო. მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება. ჯონებზე რა ხდება საერთოდ შენს გარშემო ჯონებზე? თუ ძირითადად ახლა მოლო დროს გავრცელებული ჯონების მიხედვით თუ ვიმჟელებთ, შენ ახლა მინიმუმ ხო 6 თვის გარდაცვლილ ადამიანს ესაუბრები ადამიანი ხარ? მე ვიცვალებულთან წესი ერთს ასე ლაღად ხო? კი, ჩაულებიო და თან მეგობრებო. რო გიხარია ტარგეშინი. როგორ გარდაიცვალე ნიტო ვიხარი? მირეკავ ჩემი მეგობარი და ნუ რო უპასუხე და ჩემიხმა რო გაიგონა და რაღაც მწარეთ შეიგინა და და ახტევა მეთქი და ნუ მეზობელი შემხთავ. ხო. და მითხრაო რომ ნიკა არავიძე მოკდარაო დიღმის გზაზეო ავარიაშიო და ბიჭო ტყუილი იქნება ესე უნდა. არა კაცო, ჩემმა ახლობელმა მითხრა აგერო. ხო და მე ტყუილი. არა კაცო, იმან თქვაო თვითონო რომ მე ჩამაყა ხელში. ნუ საზღვარგარეთ ვიყავით და მაშინ ატყდა თან წასული ვიყავი, ყველა ცუდი ისე იყო, ტელეფონი გამორთული მაქვს. რეკავს ან ხალხი და ნუ ტელეფონი არ მქონდა ჩართული. მე ბოლო-ბოლო ისეთი ამავე გაკეთდა, იქ ჩავწერეთ ვიდეო, რომ ცოცხლები ვართ კარგად. ფულში არის რომ მოკლედ მიხუნა და თამაზაო რა, სუ გასტროლი, გასტროლი გასტროლზეა რა. სერიოზულად. ო, ამბობენ ამას რომ მოკლედ გაიჭემენო ქვეყნის გარეთო და იქ უკვე მოიწევს ხანდახან წასვლა და სერიოზული ფულის რა მოგახსენო ახლა მაგ. დავამატებ კიდე თუ გინდა ერთამბო. რესტორანია. ეს გეტყვი, ჩემი ბიძაშვილი მირეკავს. მეუნება, ჩემი ქმარიცო, სადმე დააწყები მუშაობა. ამუშაობა დააწყები, მეუთხე. ბაზრობებ ერთი კი არა მაქვს. რამდენიმე ბაზრობა დავდივარ ახლა იქ ვირმე მითხას რომის წილში ვარ რომ ვიცოდე. აი ესე მეგობრებო, მორიგი გადაცემაც გადავაგორეთ. ნამდვილი ქართული ჭორების კოქტეილი გამოგვივიდა نيكოლოზ. და ახ რატო დგავართ ნუ. იმიტომ რომ ნამდვილი ქართული ჭორების კოქტეილი გამოგვივიდა. მაშინ ყანტი. კი ბატონო, იყოს ჭორების ყანტი. ნიკა. ხო. ხე და ვინდოდო? ქართლის დედაზე მეუბნები? არა. კავალ გადავამოწმებ. ფოდმედი ხარ ნუ. ვაინერ. ნუ. სად გამოგეკიდო ახლა?